Ახლა გიგეთყვით, რომ არა სამთავრობო ორგანიზაცია ქალთა საინფორმაციო ცენტრმა სასტუმრო გარდენია შევარდნაძეში ტრენინგი გამართა. ტრენინგის ფარგლებში წარმოადგენს პროექტი, რომელიც მიზნად არსებული პრობლემების გათვალისწინებით ეგრეთ წოდებულ საზღვრისპირა სოფლების ჩორჩანასა და წაღვლის მოსახლეობის მხარდაჭერას ისახავს მიზნად. ჩვენი ამოცანა არის მოვახდინოთ იდენტიფიკაცია ამ ადამიანების პრობლემების, რომ მოვახდინოთ სახელმწიფოს და ამ ადამიანების უფრო მჭიდრო თანამშრომლობა იმისთვის, რომ მათი პრობლემები იყოს გადაჭრილი. ასევე ვმუშაობთ საინიციატივო ჯგუფების შექმნაზე, რომ თავად ქალებმა შეძლონ ჩვენს გარეშეც თავიანთი პრობლემების გადაჭრა. დღეს აქ ჩამოსვლით, ვფიქრობ, თუ რაღაც დაგეგმარება მოხდება, ინფორმირება მოხდება, რაც ხშირ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის პრობლემაა, ხოლმე იმიტომ რომ ხდება რაღაც, ანუ რაღაც პროექტები, რასაც მოსახლეობა ვერიგებს. და იმედი გვაქვს ძალიან დიდი, რომ ნელა გამოასწოროთ მუნიციპალიტეტის და სოფლების თანამშრომლობასაც. აქ რო ჩამოვედი, ძალიან იმედი მომეცა, რომ ჩვენი პრობლემები, მე მგონი, ყველაფერი მოგვარდება. აქ ძალიან იმედიანად მივდივარ აქედან. საქართველოს პირველ არხზე ხან მოკლე